კითხები მე მაქვს ძალიან ბევრი, მაგრამ ჯერჯერობით საფუძველი, კონკრეტული საფუძველი, არა ფანტომასის მასკით რაღაც რაღაცის კეთება, არამედ კონკრეტული საფუძველი იმისა, რომ ჩვენ ამაზე ვილაპარაკოთ, ამკაც არ მოუწია არც თავისი განაცხადებით. Упро продасавлури იყო და ფაქტურად ვისი ყველა ამ განაცხადებში ბატონ გია არ იყო არც ერთი სიტყვით ნახსენები ქართული საზოგადოების და მithumetes დევნილებისთვის ისეთი სენსიტიური ფრაზა როგორიც არის ოკუპაცია და ოკუპანტები. დიდი ბოდიშით ეხა რას ლაპარაკობთ რა? თქვენ გაეცანით არა რა არის მოდი თქვენ კარგად ნახეთ და როდესაც საუბარია გაუგონარ აგრესიაზე თქვენი საზრით ეხა მოდით რა, სიტყვა, ანუ ჩვენი ხელისუფლების პროპაგანდისტული ტექნოლოგია არის ესეთი. ანუ ორ რაღაცაზე აგებს. ამბობ თუ არა ოკუპაციას, ამ სიტყვას და გიყვარს თუ არა ნატო. და ამაზე აგებს თელ პროპაგანდას. ეხლა დიდი ბოდიშით ახალგაზრდა ხალხი ხართ, ხო? პროფესიული ღირსება თქვენთვის ხომ თავარია. ჩვენ ხო ყოველას გვაქვს? არა. დიდი ბოდიშით თქვენ შეგიძლიათ ეს კითხვა დაუსვათ და მე ვფიქრობ გექნებათ ამის საშუალება, მაგრამ ჩემთვის კონკრეტულად ამ სიტყვას იტყვის თუ იტყვის რომ ეს არის გაუგონარი აგრესია, ეს შემთთვის იდენტური მონაცემებია. ეს ხო დიპლომატია მისი ხრიდან, რაზეც წეგან თქვენ ისაუბრეთ, თუ ეს უკავშირდება თუნდაც იმ ბიზნესების გაყიდვას, რომელიც რეალიზაციასაც გეგმავს ბატონი ბიზნესა რუსეთში და ამის გამოიკავებს თავს დაუშვათ ამ სიტყვას. შეიძლება იმასაც და იმასაც. რა არის იცით, ადამიანები გააწყვეტილებებს არიღებენ არასოდეს ერთი რომელიმე მიზეზის გამო. კომპლექსური გააწყვეტილებების, ანუ ცხოვრება იმდენ რთულია, რომ ნებისმიერ ჩვენ ქმედებას აქვს არა ერთი мотиваცია, არამედ რამდენიმე мотиваცია, ხო? აქედან გამომდინარე, თუ შენ შედიხარ ძალიან ძიმე და მძაფ თამაში, ხო? არა მხოლოდ საქართველოს ხელშეურის, არამედ რუსეთშიც. ეხა წარმოიდგინეთ მისთვის ეხა ის რისკი, რომ ამბობს პუტინზე, რომ ჯობდა რომ უფრო დემოკრატიული ყოფილიყო რუსული არჩევნები, ხო? ამით ის რისკის ქვეშ აყენებს თავის ქონებას. გამომდინარე იქიდან, რაც ვიცით ჩვენ რუსეთში რა სიტუაციაა და შეიძლება მან მოახერხოს ქონების გაყიდვა, მაგრამ ჩათვალეთ, რომ თუ მისი ქონება ღირს 1 მილიარდი, ამ ფრაზის შემდეგ მისი ქონების ფასი მინიმუმ 30% დაეცა. ანუ 300 მილიონი გუშინ მან ამ ერთი განაცხადით რუსეთში დატოვა. მაგალითს ვამბობთ, ეხა ციფრებს უსწარ ვასახელებ, ხო? ასე რომ რა არის იცით? მოდით რა, აი ეს არის კითხვები, აი რა არის, მე არ მინდა რომ თქვენ დაგჭერჩეთ დაბეჭდილება, რომ მე მის ადვოკატირებ. მე მაქვს ესეთი მოცემული. ხო, არა, არავითარ შემთხვევაში მე ვამბობ, რომ სიტყვებს აქვს სხვადასხვა მნიშვნელობები, ანუ ადამიანი რო პასუხობს, მაინც და მაინც ნუ გამოვეკიდებით, რომ ეს სიტყვა თქვი არ თქვი, ხო? იმ სიტყვას შეიძლება ის იგივე თქვას ადამიანმა, მაგრამ რაღაც გარემოებების გამო სხვანაირად თქვას, სხვა სიტყვებით გამოთქვას იგივე მოსაზრება, რაღაც გარემოებების გამო, ხო? და ეს უნდა დაუფასოთ. ეს არის დიპლომატიური ხერხები, ტექნოლოგიები, ხო? და ეს ჩვენ იმიტომ ვართ ყველა აქ და რომ ვიაზროვნოთ, ხო? ანუ ანალიზი, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ გაქვთ ძალიან კარგი ანალიზის უნარი და ანუ ადამიანები უნდა დავინდოთ. მე ბიძინა ივანიშვილზე დღეს იცით რატო ვილაპარაკობ, ესე არა იმიტომ რომ მე მისი ფან კლუბის წევრი ვარ ან რაღაც შარავანდედით, ხო? ეს ჩვენი პრობლემაა, როდესაც ადამიანს ან მიწაშივდებთ, ხო? ერთ დღეს მიწაშივდებთ და მეორე დღეს შარავანდედით შემოსავთ ან პირიქით, ხო? არამედ იმიტომ რომ მე მინდა რომ სანამ ადამიანს გამოუვლენია რაღაც კონკრეტული ცუდი, მანამდე მასში დავინახო კარგი. ხო, ეს შეთანხმების გამომდინარეობს ჩვენი თუნდაც სარწმუნოებრივი მომენტებიდან, ჩვენი რელიგიიდან, ხო? ეხლა მე მაგალითად ვარ ორმაგი, ნახევრად ებრაელი ვარ, ნახევრად ქართველი, ხო? დედა მყავს ქართველი, მამა მყავს ებრაელი. მე ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი. და ჩემთვის ეს არის ძალიან ძვირფასი ფასეულობა, ძალიან დიდი ფასეულობა, ხო? და ის გვავალდებულებს ჩვენ, რომ ადამიანში მოყვაში ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ კარგი დავინახოთ, სანამ ის ამის საწინააღმდეგო საფუძველს არ შეგვიქმნის, ხო? უნდა ვეცადოთ. და სხვა შორის მის ამ განაცხადში, როდესაც ის საუბრობს ადამიანებზე პოზიტიურად და შემდგომ ნეგატიურად, ხო? აქაც მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებზეც მე აქ დავინახე სურვილი, უფრო სწორედ მე მინდა რომ დავინახო რა, ეხლა რეალურად რა არის, ეხლა ეს არ ვიცი, მას დაუსვათ ამ კითხვას. მე მინდა დავინახო მისი სურვილი, რომ ადამიანები გადმოქაჩოს იმ მხარეს, სადაც არის მადამი პატივისცემა და რაც მათ მიმართ ნდობას კლავს, ხო? ის საერთოდ გადაშალონ თავის ცხოვრებიდან, რომ
ჩვენში ხო ყველაში მუდმივი ბრძოლაა ბორო და კეთილ საწყის შორის, ხო? ამ ბრძოლა ეს არის მუდმივი ბრძოლა, ეხლა ჩვენ ვერასოდეს იდეალურები ვერ გავხდებით და ღმერთმაქნას ეხლა მითუმეტეს უარყოფითი მიმართულებით. Da eklesia ჩვენ გვეხმარება დაუშვათ. Eklesia ერთ-ერთი ეხა მე არ მინდა რომ ეხა რაღაც მაგმიმართულებით და ძალიან ღრმად წავიდე, გვეხმარება რომ კეთილი საწყისისკენ გადმოქვაჩოს ყველა, ხო? მე მინდა რომ იგივეს მივდიო და ჩვენ ურთიერთობაში ეს დავინახო. Da იგივე თქვენ სიუჟეტებში დავინახო არა ის რომ რაღაც ამოჭრათ ეხა ჩემი იმიდან და ამან ეს თქვა და ეს გააჯაზოთ. Სლენგზე რო თქვა, ხო? Არამედ ის რომ მომცე ჩანსი რა მე როგორც ერთ პიროვნებას ხო რომ ჩვენ ხვალ ვიყოთ არა ერთმანეთის მე არ გიყურებდეთ თქვენ როგორც პროპაგანდას და თქვენ მე არ მიყურებდეთ როგორც მტერს ხო იმიტომ რომ ჩვენ განწირულები ვართ ამ ქვეყანაში ერთად საცხოვრებლად არა ბადრი პატარკაიჩვილი ჩემთვის მიუღებელი არასოდეს არ გამხდარა და არც ახლა მიუღებელი ჩემთვის მიუღებელი იყო მისი პოლიტიკური მოღვაწეობა. პირდაპირ პოლიტიკური მოღვაწეობა. Ну, машин უნდა გავხსენოთ ჩვენ ისტორია, ხო? Машин ამ საზოგადოებას ჰქონდა ალტერნატივა. ალტერნატივა სხვა შანსი, სხვა არჩევანი, ანუ გარკვეული პოლიტიკური ბალანსი იმ წუთისთვის არსებული უკვე არსებობდა ქვეყანაში, რაც აძლევდა შანს ქვეყანას, რომ ჩვენ გამოსულიყავით. ამ მომენტში მესამე პოლიტიკური ცენტრის გამოჩენა პროცესს მხოლოდ დააზიანებდა. არა მე, არა გრეჩიხაზე, არა გრეჩიხა მე არ ამკობს, ეხლა გრეჩიხა, ლევანი პიროვნებებით მე არ განვიხილავ ამ საკითხს, ხო? იქ იყო სხვადასხვა ტემპერამენტის ხალხი, იყო დიდი ესე რომ ვთქვათ კოალიცია, რომლის ლიდერად იმ მომენტში ცხადდებოდა ეხა ლევან გაჩილაძე, ეხა სხვადასხვა დამოკიდებულება გვაქვს და გვეცხლება ეს დამოკიდებულება ხომ ის მიმართ რა და იყო მესამე პოლიტიკური ცენტრის გაკეთება მხოლოდ დესტრუქციული იყო იმ სიტუაციაში. დღეს ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი უბრალოდ აღარ არსებობს. აღარ არსებობს და აღმოჩნდა ფაქტიურად ერთ-ერთი შანსი, რომ ადამიანს ეს ნაბიჯი გადაედგა. თუმცა მე დღესაც არ ვამბობ რამდენად სწორია ეს ნაბიჯი, ხო? ჩვენ პროცესში უნდა შევეფასოთ. მე ვფიქრობ, რომ ამ ნაბიჯს აქვს პერსპექტივა. თუ ეს ჩაეტევა რაღაც ჩარჩოებში, თუ ორიენტირებული იქნება პოზიტივზე და პრინციპში ეს ესკალაცია არ მიიღებს ძალიან ძაფრ ფორმებს, რაც ქვეყნისთვის საზარალო იქნება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ესკალაცია იქნება ამ შემთხვევაში მხოლოდ ხელისუფლების არჩევანი. Да ძალიან წუხვა რომ პირველივე ნაბიჯი მათი მხრიდან იყო მაპროვოცირებელი, როდესაც მას ჩამოერთო მოქალაქეობა და მის მეუღლეს ეს საერთო წარმოუდგენელი დარღვევაა, ეხლა რამდენადაც მე გავეცანი, იმიტომ რომ ის უკვე იყო საფრანგეთის მოქალაქე, როდესაც მიენიჭა საქართველოს მოქალაქეობა და აბსოლუტურად უკანონოდ იქნა მისთვის ჩამორთმეული. კაი, ბიძინა ივანიშვილზე თუ კიდე შეგვიძლია რაღაც თეორიებზე ვისაუბროთ, ხო? ეხლა მისი მეუღლის შემთხვევაში წარმოუდგენელი, აი გაუგებარი, გაუგონალი უკანონობა მოხდა და ეს ხო არის ადამიანის პროვოცირება იმაზე, რომ ის გახდეს უფრო რადიკალური. არის ესეთ მე მაკითხვაზე პასუხი ამწუთას არ მაქვს და ალბათ თქვენ გაგცემთ ის პასუხს, ხო? ადამიანები ვართ, იცვლება ჩვენი მიდგომები, ჩვენი დამოკიდებულებები, ხო? ეს არის პასუხები, რომელიც როგორც პიროვნება ბიძინა ივანიშვილმა თვითონ უნდა გასცეს ამ კითხვაზე პასუხი. მაგრამ მე გირჩევით მას დაუსვით ეს კითხვა და მან ამ კითხვაზე რა თქმა უნდა გასცეს, მე ვფიქრობ რომ აუცილებლად უნდა მოგეცეთ აბა სხვანაირად. Ну, რა არის, როდესაც მას დღეს აუკრძალე, ანუ არა, ეხა აი მე გეტყვით რა, რა პრობლემა გაჩნდა. როდესაც ის ამწუთით განხილულია როგორც არა საქართველოს მოქალაქე, როგორც წარმოგიდგენიათ მისი მხრიდან დღეს პოლიტიკური განცხადებების გაკეთება. ეს იქნება შეიქმნება პირდაპირ საფუძველი მისი დეპორტაციის, ხო? იმიტომ რომ ხელისუფლებას უჩნდება ლეგიტიმური საშუალება. არა, მე რა თქმა უნდა, მე დღესაც ურჩევ. მე მას დღესაც ურჩევ, რომ
რომ ქართველ ჟურნალისტებს ესაუბროს, ხო? მე დღესაც ურჩევ მას, მაგრამ აქ გაჩნდა ახალი ფაქტორი, ახალი საფრთხე, რაც მავანმა შეიძლება გამოიყენოს მის წინააღმდეგ, იმიტომ რომ არა ამ ქვეყნის მოქალაქეს პირდაპირ პოლიტიკური განცხადებების უფლება მოგეხსენებათ არა აქვს და შეიძლება იყოს გარკვეული შიში იმისა, რომ იქ ანუ ვიღაცამ რაღაცა წამოაცდენინო, შეიძლება ის არის გამოცდილი, ხა მედიასთან ურთიერთობაში ვიცით, ხო, რითაც შეიძლება ფორმალური საფუძველი შეექმნას ხელისუფლებას მისი დეპორტაციის. მაგრამ მე მაგალითად მე თქვენ კოლეგებსაც თუ დაუსვავდით კითხვებს, რატომ იყო თქვენ კოლეგებს, რომლებმაც ორი თვის წინ გააჯაზეს მისი თემა, დაუსვით მასაც კითხვა, რატომ იყო ის ორი თვის წინ გმირი და რატომ გახდა დღეს დემონი? დაუსვით კითხვა და მე მაინტერესებს მაგალითად ნანუკას კითხვა ამ კითხვაზე. პასუხი. აი ეს კითხეთ ბიძინა ივანიშვილს. მე არ ვამბობ, რომ ბიძინა ივანიშვილთან არ არსებობს მძიმე კითხვები, ხო? ანუ ის რთული კითხვები, რომელზეც მან პასუხი უნდა გასცეს ქართულ საზოგადოებას, მაგრამ ეს არ არის კითხვა, რომელზეც მე უნდა გიპასუხოთ, ხო? მე რო ვიყო მისი ადვოკატი, ან მისი მრჩეველი, ან მისი გუნდის წევრი, შეიძლება და მე მქონოდა ესეთი ვალდებულება, მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ხო? მე მას შევხვდი, რა თქმა უნდა, თუ მას ექნება სურვილი შეხვედრის, მე კიდე შევხვდები, მაგრამ მხოლოდ თავისუფალი ადამიანის სტატუსით. ამის ფარგლებს ჩვენი ურთიერთობა არ გაცდება. დიდი მადლობა. რა გასამართლებია. Thank you.